დავიბადე ახალგულის რაიონის სოფელ ყანჩევიჩი, 91-92 წლებში დაიწყო ცხინვალში კონფლიქტი. რაც რა თქმა უნდა ჩემთან ახალგურთან ახლოა ეს რეგიონი. შესაბამისად განაპირობა ჩემი ჯარისკაცობა და სამხედროობა ქვეყანაში არსებულ სიტუაციამ. სახურის პერიოდში ამერიკელი სამხედროების მიერ მომზადდა ჩემი უკეთანაყოფი. ესენი იყვნენ მწვანე ბერეტები, რომლებიც ძალიან დიდი გამოცდილების მქონე სამხედროები იყვნენ, რამაც ჩვენ მოგცა საშუალება განვითარების, გაძლიერების. შესაბამისად, როგორც მე სერჟანტმა გავიარე კურსები, როგორც საქართველოში, ისევე საქართველოს საზღვრებს გარეთ. ასევე ამ პერიოდის განმავლობაში მქონდა ძალიან ბევრჯერ ნატოს წევრ ქვეყნებთან, ქვეყნების სამხედროებთან ურთიერთობა. დღეს ნატოს წევრი ქვეყნები არის ხელშეუხებელი სახელმწიფოები, ხელშეუხებელი ქვეყნები, იმიტომ რომ მოგეხსნებათ ძალა არიერთობაში და ამ ქვეყნებს აქვს გარანტია იმისა, რომ ესე ადვილად ვერავინ ვერ დაემუქრება ვერანაირი კონფლიქტი. შესაბამისად, მათ აქვთ ძალიან ძლიერი სამხედრო სკოლები, როგორც ოფიცრების, ასევე ძალიან ძლიერი სკოლები აქვთ სერჟანტების განხრით, რაც ჩვენთვის, ჩვენი სერჟანტებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოგცა ამ სკოლებმა, როდესაც მქონდა საშუალება, რომ სკოლებში მოგეღო შესაბამისი განათლება, უფრო მეტად განვითარებული იყავით, უფრო მეტად დარწმუნებულები ყოფილიყავით ჩვენ თავში. უშუალო განათლება მოგვს მიღებული საქართველოში გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემიაში. გარდა ამისა მაქვს განათლება შეერთებულ შტატებში. ასევე მოგეხსენებათ, რომ დღეს მსოფლიოში ერთ-ერთი ძლიერი სერჟანტთა ინსტიტუტი ყავს ამერიკის შეერთებულ შტატებს. პირველი მისია, სამშვიდობო მისია მომიწია 2004-2005 წლებში ერაყის რესპუბლიკაში. მომიწია იქ მერე კიდევ მეორედ 2007-2008 წლის თებერვლამდე. შესაბამისად, შემდეგ მომიწია ავღანეთში ასევე ორჯერ სამშვიდობო მისიის შესრულება. 1998 წლიდან დღემდე თუ რამე კონფლიქტი ყოფილა საქართველოში და ნებისმიერ რეგიონში, საქართველოს რეგიონში მიმიღია მონაწილეობა. მაგრამ როგორც ყველა სხვა დანარჩენი სამხედროებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი მონაწილეობის მიღება, როგორც 2004-ში სამაჩაბლოს რეგიონში, ასევე 2008 წლის აგვისტოს ომში. მაგ დროისთვის გახდით მე მესამე ქვეითი ბრიგადის სერჟანტი. მოწინავე ბატალიონი იყო მაშინ 21 ბატალიონი. მიყავი ამ ბატალიონთან ერთად და ერთ-ერთ საჰაერო იერიშის როს დაგვიღუპა სამი სამხედრო მოსამსახურე, სამი ჯარისკაცი. და ასევე ყავდა დაჭრილები და გვინდოდა ამ დაჭრილების გამოყვანა, მაგრამ ამ აviaციის იერიშებიდან და საარტილერიო ცეცხლის გამო გვიჭირდა ამ ზონაში შესვლა და მაქსიმალურად ცდილობდით, გვინდოდა, წვალობდით, რომ რამენაირად ეს დაჭრილები ჯერ მაინც გამოგვიყანა, რის ბევრი წვალების შემდეგ შევძელით და ეს ხალხი გამოვიყვანეთ. დღეს ვარ ეროვნულთა და აკადემიის მთავარი სერჟანტი, რაც ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღირებული და ძალიან ღირსეული, იმიტომ რომ მთელი ეს ჩემი გამოცდილება ამ წლების განმავლობაში დავაგროვე, მოვახმარო ოფიცრებს, ახალგაზრდა ლეიტენანტებს, რომლებიც ემზადებიან, სწავლობენ, იზრდებიან, რომ ისახოვონ საქართველოს შემოძალებს და იყვნენ წარმატებული ოფიცრები. ეროვნულთა დოცი აკადემიაში სერჟანტის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბატონი მიგერებთან გვიწევს ძალიან ხშირი ურთიერთობა თითქმის 24 საათის განმავლობაში. ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ მივცეთ კარგი მაგალითი, ღირსეული მაგალითი იმისთვის, რომ ამ 4 წლის განმავლობაში რასაც ისაც სწავლობს, შესაბამისი მაგალითი იმისთვის, რომ როდესაც ის გახდება ოფიცერი და წავა საბრძოლო ქვეყანაში, მას უკვე არ გაუჭირდეს სერჟანტთან, ჯარისკაცთან ურთიერთობა, რომელიც მას საბრძოლო ქვეყანაში დახვდება. როდესაც მაქვს თავისუფალი დრო, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ სამსახურში გავატარო ბატონი ნუკერებთან, ჩემს სერჟანტებთან, პირად შემადგენლობასთან.
ვითამაშო ბილიარდი, ვითამაშო ბაგედის ჩოგბურთი, მაქსიმალურად რაც შეიძლება უფრო ახლო ვიყოთ ერთმანეთთან, უფრო მეტად გახსნები ვიყოთ, მოუყვეთ ერთმანეთს სასკარულ ამბები, გაუზიაროთ ერთმანეთს, თუ რამე ისეთი სევდა გვაქვს, გულის ტკივილი გვაქვს.